მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვართ ვაკეში, ვაკის პარკთან და ასეთ ლამაზ სახლში მაქვს გასაყიდი ბინა. მარტო 14 ბინა ამ სახლში და ერთი იქნება თქვენი. დავიწყოთ. ეს ბინა სრულად გარემონტებული არის. ასეთი რადიატორები აყენია, შეხედეთ. აი ასეთი კარები, ნახეთ რა მაგარი რაღაცა სისტემა გვაქვს აქა. ხის პარკეტი გვაქვს აქა და უკვე სრულად დამთავრებულია ეს რემონტი. სახლი ჩაბარებულია, უკვე შეგიძლიათ პირდაპირ შემოხვიდეთ და იცხოვროთ. ეს არის მეორე საძინებელი. იგივე აივანი. ყველა ოთახს ამ სახლში აქვს თავისი აივანი. ეხლა გადავიდეთ მის პატარა კორიდორში, გვაქვს ორი სველი წერტილი. ვანა, ტუალეტი და აქ გვაქვს ტუალეტი და დუშივაე სისტემა. ორი სველი წერტილი. ეს არის მესამე საძინებელი, იგივე აივნით გარემონტებული და ძალიან ლამაზი ბინა. წავედით მისაღებ ოთახში. აქ გადავდივართ ასეთ ლამაზ დიდ მისაღებ ოთახში, სადაც შეიძლება განთავსოთ თქვენი დივანი, თქვენი ტელევიზორი და მოსაჯდომი დიდი მაგიდა. უკან გვაქვს უკვე სასადილო და სამზარეულო სივრცე. აქ იქნება თქვენი ლამაზ სამზარეულო და იქნება თქვენი ადგილი სასადილო. აქაც არის აივანი და გვაქვს ესეთი დიდი ლამაზი ტერასა. მოდით ნახეთ. კიდე ამ სახლს აქვს უკანა ეზო და საპარკინგი ადგილები, რომელიც იყიდება ცალკე. ეს სახლი არის უნიკალური ფალიაშვილზე, ვაკის პარკთან. არის მარტო 14 ბინა ამ სახლში და ორი ბინა ერთ სართულზე. მეგობრებო, თუ მოგეწონებათ ეს ბინა, გაქვთ უნიკალური შანსი შეიძინოთ ასეთი სილამაზე. მოგვწერეთ, მე პირადად გაჩვენებთ. მადლობა.